მოგესალმებით, მე გახლავართ თილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის კერძო ბიზნეს სამართლის ფაკულტეტის პირველი კურსის მაგისტრანტი მაია ომიაძე. ამჟამად შემოგთავაზებთ ვიდეო ლექციის მეოთხე ნაწილს, რომელიც შეეხება ნასყიდობის საერთაშორისო სამართლებრივ სისტემას და მასთან დაკავშირებულ პრობლემებს. საერთაშორისო კერძო სამართალში მნიშვნელოვანი ადგილი უჭირავს საერთაშორისო ნასყიდობის ნორმებს და საგარეო ეკონომიკურ გარიგებებს. საერთაშორისო კერძო სამართლის სფეროში მოქმედმა საერთაშორისო ნასყიდობის ნორმებმა უცხოური ელემენტის მონაწილე სამოქალაქო სამართლებრივ გარიგებებში ზოგადი დებულებების ხასიათი მიიღო. საერთაშორისო ნასყიდობის ხელშეკრულებასთან დაკავშირებული პრობლემები საქართველოში ჯერ კიდევ ნაკლებად არის შესწავლილი და რეგულირებული. გასული საუკუნის 90-იანი წლების დასაწყისში საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ საგარეო ეკონომიკური საქმიანობის სამართლებრივმა რეგულირებამ საქართველოში დიდი ცვლილებები განიცადა. სხვადასხვა სამეწარმეო საწარმოებისათვის საგარეო ეკონომიკური საქმიანობის უფლებების მინიჭება, უცხოურ ორგანიზაციებსა და ფირმებთან თანამშრომლობის განვითარება, ერთობლივი საწარმოების დაფუძნება, ქმნის ახალ პერსპექტივებს ქვეყნის ეკონომიკის თანამედროვე დონეზე განვითარებისა და აქტიური ურთიერთმოქმედებისათვის. პოსტსაბჭოური რეფორმების შედეგად ჩვენმა საწარმოებმა, საზღვარგარეთ და უცხოურმა ფირმებმა საქართველოში უფრო ფართო შესაძლებლობები მიიღეს საინვესტიციო და კომერციული საქმიანობის განხორციელებისა და ერთობლივი მეწარმეობის სხვადასხვა ფორმების გამოყენებისათვის. საქართველოში ყოველივე ამას პრინციპული მნიშვნელობა აქვს საერთაშორისო კერძო სამართლის განვითარებისათვის. საგარეო ეკონომიკური ურთიერთობების აღმოცენებამ დღის წესრიგში დააყენეს საერთაშორისო სავაჭრო ურთიერთობების მოწესრიგების მიზნით შესაბამისი სამართლებრივი ბაზის შექმნა. აღნიშნული პირველ რიგში ეხება საერთაშორისო ნასყიდობის ხელშეკრულების სფეროს. საგარეო ეკონომიკური ცხოვრების ლიბერალიზაციამ გააფართოვა საერთაშორისო ნასყიდობის ხელშეკრულების მონაწილეთა წრე, რომელშიც ახალი ელემენტები შევიდა. მაგალითად, აღნიშნული ხელშეკრულების მონაწილენი გახდნენ სუბიექტები, რომლებიც ადრე საქართველოში ამგვარ საქმიანობას არ ეწეოდნენ. კერძოდ კი საუბარია კერძო მეწარმეებზე. იურიდიული პირის პარალელურად ფიზიკური პირის აღიარება საერთაშორისო ნასყიდობის ხელშეკრულების მონაწილე მხარედ საკითხისადმი ახლებურ მიდგომას მოითხოვს. თანამედროვე საქართველოს კანონმდებლობა ორიენტირებულია დასავლეთის ქვეყნების სამართლებრივ ფასეულობებზე, ეს კი თავის მხრივ მოითხოვს საზღვარგარეთის ქვეყნების კანონმდებლობის შესწავლასა და გაანალიზებას. საერთაშორისო ნასყიდობის ხელშეკრულება საგარეო სავაჭრო შეთანხმებებს შორის ყველაზე მნიშვნელოვანია. სწორედ ამგვარი ხელშეკრულების დადებისა და შესრულების გზით ხორციელდება საგარეო სავაჭრო საქონელბრუნვა. აღნიშნული სახის ხელშეკრულებასთან მჭიდრო კავშირშია სხვადასხვა ტიპის გარიგებები, რომლებიც მისთან ისახავენ სხვადასხვა სამუშაოების შესრულებასა და გარკვეული მომსახურების გაწევას. აღნიშნული სახის ხელშეკრულების შესრულება გულისხმობს გადაზიდვისა და დაზღვევის, ხოლო ზოგიერთ შემთხვევაში კი ლიცენზიური ხელშეკრულების დადებას. ეს კი თავის მხრივ ხდება იმიტომ, რომ უზრუნველყოფილი იყო საერთაშორისო ნასყიდობის ხელშეკრულებით გათვალისწინებული საქონლის წარმოება. უცხოურ კონტრაქტთან დადებულ ყოველ საგარეო სავაჭრო გარიგებას გააჩნია დამოუკიდებელი იურიდიული ხასიათი, გარიგებით განსაზღვრული მხარეთა უფლებები და მოვალეობები დგინდება მხარეთა შეთანხმებით. ამიტომ განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება გარიგების პირობების სწორად ჩამოყალიბებასა და გაანალიზებას, მხარეთა პასუხისმგებლობის საკითხების დადგენასა და სხვა პირობებს. მიუხედავად ამისა, გარკვეულ პრობლემებს ვაწყდებით ეროვნული კანონმდებლობის გამოყენებისას, ან როდესაც უნდა დადგინდეს გარიგების დადებისას გამოსაყენებელი სამართალი. უნდა აღინიშნოს ის ფაქტიც, რომ ეროვნული საკანონმდებლო აქტები ხშირად შეიცავენ აბსოლუტურად ურთიერთ გამომრიცხავ დებულებებს. ამიტომ საერთაშორისო ნასყიდობის ხელშეკრულება დადებულად ითვლება მას შემდეგ, რაც გადაწყდება კოლიზიური ნორმების საკითხი და დადგინდება, თუ როგორია პასუხისმგებლობის მოცულობა, რა უფლება მოვალეობები იკისრება ხელშეკრულების მონაწილე მხარეებს და სხვა.
საცხოვრებელი სავაჭრო კანონმდებლობაში საერთაშორისო ნასყიდობის ხელშეკრულება მოდელირდება როგორც ორმხრივი კონსენსუალური ხელშეკრულება. უცხოელი მონაწილის ან მასთან გათანაბრებული ელემენტის მონაწილეობით, რომელიც ფორმდება წერილობით ან ზეპირი ფორმით, საერთაშორისო კერძო სამართლის ნორმების გათვალისწინებით, რომლის შინაარს წარმოადგენს სახელმწიფოთა შორისი ანასხაურებადი ექვივალენტური გაცვლა საქონლის ფულზე. ხელშეკრულების კონსენსუსი ნიშნავს იმას, რომ ექსპორტიორისა და იმპორტიორის უფლება მოვალეობები დგება იმ მომენტიდან, როდესაც მათ მიაღწიეს ხელშეკრულების ყველა პირობაზე შეთანხმებას და ხელშეკრულებას მისცეს კანონით გათვალისწინებული ფორმა. ანუ მონაწილეთა უფლება მოვალეობები არ წარმოიშობა იმ მომენტიდან, როდესაც იწყება რაიმე იურიდიული ხასიათის მოქმედებების შესრულება. აქედან გამომდინარე აუცილებელია გავარჩიოთ ხელშეკრულების ხელმოწერის მომენტი, მონაწილეთა უფლებებისა და მოვალეობების წარმოშობა და გარიგების შესრულება, რომლებიც ხელშეკრულების ხასიათის მიხედვით შეიძლება ერთმანეთს უდებით არ ემთხვეოდეს. მაგალითად, სამოქალაქო კანონმდებლობის ძალით გადაზიდვის ხელშეკრულება არის არა რეალური, არამედ კონსენსუალური გარიგება, რომლის დროსაც უფლებები და მოვალეობები წარმოიშობა, არა საქონლის გადაზიდვის დროს, არამედ ხელშეკრულების დადებისას. ვენის 1980 წლის საერთაშორისო ნასყიდობის ხელშეკრულების შესახებ კონვენციის მოდერთმეტე მუხლში საერთაშორისო ნასყიდობის ხელშეკრულების ფორმის შესახებ მითითებულია. არ არის სავალდებულო, რომ ხელშეკრულება დაიდოს ან დამტკიცდეს წერილობით ფორმით, ან დაექვემდებაროს ფორმის შესახებ სხვა მოთხოვნას. ის შეიძლება დამტკიცებული იქნეს ნებისმიერი ფორმით, მათ შორის მოწმეთა ჩვენებითაც. აქედან გამომდინარე, დამტკიცება ხდება ნაციონალური სამოქალაქო სამართლისა და საერთაშორისო სამართლის კონკურენტთა ზოგადი წესის თანახმად, უპირატესობა უნდა მიეცეს საერთაშორისო სამართალს, თუმცა რუსეთმა ისარგებლა კონვენციის 96-ე მუხლით, რომელშიც მითითებულია, რომ სახელმწიფოზე, რომლის კანონმდებლობაც მოითხოვს, რომ ნასყიდობის ხელშეკრულება დაიდოს ან დამტკიცდეს წერილობითი ფორმით, უფლებამოსილია ნებისმიერ დროს განაცხადოს, რომ კონვენციის მოთხოვნა გარიგების ფორმის შესახებ მისთვის მიუღებელია. ინტერესი წევს საგარეო სავაჭრო გარიგებათა ხელმოწერის წესი. ცნობილია შემთხვევები, როდესაც საარბიტრაჟო სასამართლო ბათილად ცნობს გარიგებას იმის გამო, რომ დარღვეული იყო სამოქალაქო სამართალ ურთიერთობების დოკუმენტალურად გაფორმების პროცედურა. საგარეო სავაჭრო გარიგება ფორმდება წერილობითი ფორმით და ხელის მოწერა ხდება სამოქალაქო კოდექსის შესაბამისად. ესე იგი, არ არის საჭირო რაიმე დამატებითი პროცედურის გამოყენება. კონტრაქტში საგარეო სავაჭრო გარიგების სამართლებრივი ბუნების ადეკვატური ასახვის იურიდიული მნიშვნელობა მდგომარეობს შემდეგში, რომ იურიდიულ დოკუმენტში ხელშეკრულებით სამართალ ურთიერთობის გვაროვნით და სახელობითი ნიშნების მაქსიმალური სრული ასახვა განპირობებულია ორი მიზეზით. პირველს გააჩნია პროცესუალური გამოყენებითი ხასიათი და ეხება სასამართლოში განხილვის პერსპექტივას, რომელიც შეიძლება წარმოიშვას უშუალოდ კონტრაქტის დადებისას. პრაქტიკაში გვხვდება შემთხვევები, როდესაც სამართალ ურთიერთობის მონაწილენი ხელშეკრულების დადებისას მის შინაარში განსაზღვრავენ და განზრახდებენ სხვადასხვა სახის დარღვევებს, რომლებიც გარიგების ხელმოწერის წესს ეხება, ან ხელშეკრულების ვალდებულებათა შესრულებას შეეხება და სხვა. შემდგომ მხარეები ამ დარღვევას იყენებენ არბიტრაჟში დაბების გადაწყვეტისას. საარბიტრაჟო პრაქტიკა და სამართალშემფარდებელი ორგანოები საგარეო სავაჭრო შეთანხმების ახსნა-განმარტებისას გამოდიან არა ხელშეკრულების სამოქალაქო სამართლებრივი დასახელებიდან, არამედ იმ პირობათა ერთობლიობიდან, რომლითაც დაიდო უშუალოდ ეს ხელშეკრულება. მეორე მიზეზი, რომელიც განსაკუთრებულ ყურადღებას მოითხოვს საგარეო სავაჭრო გარიგების შინაარსის მოდელირებისას, არის მატერიალურ გამოყენებითი ხასიათის და დაკავშირებულია საგარეო ეკონომიკური საქმიანობის წევრების მიერ შეღავათების მართულ გამოყენებასთან. ვენის 1980 წლის კონვენცია
ოპერენს უყენებს სამ მოთხოვნას. პირველი ის არის ადრესატის განსაზღვრა, მეორე შინაარსის ნაცვლად გამოსახვა და მესამე ოპერენტის მიზანი ჩაითვალოს თავისი თავის შეკრულად აქცეპტის შემთხვევაში. პირველი მოთხოვნა მდგომარეობს იმაში, რომ წინადადება უნდა იქნეს მიმართული ერთი ან რამდენიმე კონკრეტული პირის მიმართ. თუ კი იგი გამოთქმულია განსაზღვრულ პირთა წრის მიმართ, უნდა ჩაითვალოს ოფერენტისათვის მოწოდებად. ამასთან არ აღიარებს რა საჯარო ოფერტს, კონვენცია არ გამორიცხავს წინადადების მიმცემი პირის შესაძლებლობას პირდაპირ გაითვალისწინოს წინადადებები განუსაზღვრელ პირთა წრის მიმართ და მიუთითოს, რომ თვითონ იზღუდავს თავს ამგვარი წინადადებით. კონვენციაში ჩამოთვლილია ის მინიმუმი მოთხოვნები, რომლებსაც ოფერენტი უნდა შეიცავდეს. მასში უნდა იქნეს გათვალისწინებული საქონლის აღნიშვნა, მისი რაოდენობა და ფასი. თუ კი საქონელი პირდაპირ და ნათლად უნდა იყოს დაფიქსირებული, რაოდენობა და ფასი შეიძლება იქნეს არაპირდაპირად მოცემული, ან მიუთითებდეს შეთანხმებას ამ კრიტერიუმების დადგენის შესახებ. აქცეპტისა და ოფერტის ძალას შეცვლა კონვენციაში დაკავშირებულია მისი ადრესატის მიღების მომენტთან. ოფერტის მიღების ან სხვაგვარი მიზნის გამოყენებისას შეტყობინება შეიძლება გამოიხატოს წერილობით ან ნებისმიერი გზით, პირადად გადაეცეს ხელშეკრულების ერთ-ერთ მხარეს ან გაეგზავნოს მის კომერციულ საწარმოს ან მის საფოსტო მისამართზე. თუ მხარეს არც ერთი ასეთი მისამართი არ გააჩნია, მას შეტყობინება გაეგზავნება საცხოვრებელი ადგილის მიხედვით, ოფერტისა და აქცეპტის შეცვლა დასაშვებია, თუ კი შეტყობინება ამის თაობაზე ადრესატს მიღებული აქვს ოფერტის ან აქცეპტის მიღებამდე, ან მასთან ერთად. ოფერტი ძალადაკარგულად ითვლება იმ მომენტიდან, როდესაც ოპერატორი მიიღებს შეტყობინებას მისი უარის შესახებ. აქცეპტს არ გააჩნია ძალა, თუ კი ოფერენტი არ იღებს თანხმობას ოფერზე დათქმულ ვადაში, თუ კი ვადა არ არის დათქმული, მაშინ მის მისაღებ ვადაში. კონვენცია ითვალისწინებს ეს შემთხვევებსაც, როდესაც აქცეპტი ძალაში შედის არა იმ მომენტიდან, როდესაც ოფერტები აქცეპტორის თანხმობას მიიღებენ, არამედ მაშინ, როდესაც აქცეპტი გამოიხატება აქცეპტორის რაიმე მოქმედების შესრულებაში. რაც იმის დასტურია, რომ ის ეთანხმება ოფერტს კერძო საქონლის გაგზავნას ან მის ფასს. ამ შემთხვევაში საუბარია არა იმაზე, რომ ოპერატორმა მიიღოს საქონელი, არამედ იმაზე, რომ აქცეპტანტი განახორციელებს მოქმედებას, რომლის შესახებაც ოფერენტმა შეიძლება შეიტყოს ოფერტის მოქმედების ვადის გასვლის შემდეგაც. მოცემული წესის გამოყენებისას შეიძლება ადგილი ჰქონდეს შემდეგ მოქმედებებს. პირველი, შეიძლება იყოს მოქმედებას ოფერტის ძალით ჰქონდეს ადგილი მხარეთა ურთიერთობის რეზულტატის შედეგად დამკვიდრებულ პრაქტიკას და ჩვეულების ძალით. აქცეპტი კონვენციის თანახმად შეიძლება გამოიხატოს არა მარტო აქცეპტის მოთხოვნის ფორმაში, არამედ სხვა ქცევაშიც, რომელიც გამოიხატება ოფერტის თანხმობაში. ამგვარი მოქმედებები შეიძლება გამოიხატოს საქონლის გაგზავნისას ან ფულის გადახდაში, ოფერტის მოქმედების ვადაშიც. აქცეპტის ამგვარი მოქმედება ოფერტზე თანხმობად, რომ ჩაითვალოს, სავალდებულოა, რომ ის გამომდინარეობდეს ჩვეულებიდან. ზოგადად აქცეპტი უნდა იყოს უპირობო, თუ კი მასში მოცემულია დამატებები, შეზღუდვები ან სხვაგვარი ცვლილებები. ის ითვლება ოფერტიდან გადახრად და წარმოადგენს საპასუხო ოფერტს, მაგრამ სავაჭრო პრაქტიკის ინტერესებიდან გამომდინარე გათვალისწინებული არსებითი გამონაკლისი ზოგადი წესიდან. კერძოდ კი ისეთი შემთხვევისას, როდესაც ოფერტის პასუხი, რომელიც მიზნად ისახავს აქცეპტს, შეიცავს ისეთ დამატებებსა და განსხვავებულ პირობებს, რომლებიც ოფერტის პირობებით არ ცვლის. ამგვარი პასუხი აქცეპტად ჩაითვლება, თუ კი ოფერენტი გაუმართლებელი დაგვიანებით არ განაცხადებს უარს ამგვარ განსხვავებულ პირობებზე. თუ კი ოფერენტი ცვლილებებზე უარს არ განაცხადებს, მაშინ ხელშეკრულების პირობად ჩაითვლება ოფერტის პირობები აქცეპტში მითითებული ცვლილებებით.